მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. ეს ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, არხიც გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ, ნებისმიერ დეპოზიტს დაგერწყებათ 12% ზემოდან. კაი. მოდი ახლა შევუდგეთ ოპენინგებს და პირველივე გავხსნათ, მოდი SK Pro. დიდი ხანი SK Pro-ი არ დაგვიწერთ, ან 5 წელი შევუშვათ, იქნება რამე დააქვს. აი ეს double ისინი რო რა ქვია, ორი რევიკი თუ რა ჯანდაბა. იაფიანი. ეს რა ღირს? 59. 78, 98 გახსნა, 70 ნორმ რა არა უშავს, წავა რა. კაი, ეს დაგვედი და ჯუჯუცუ გავხსნათ ახლა თითო-თითო. რა ხდება? Factory New კარამბიტი $1100. საღო, ეს კარგოთ? ეს არ გვინდა, მოიცადე ერთ წამით. ჩვენ გვინდა ჯუჯუცუ, აგერ რა ჯუჯუცუ. ეგრევე რა ექსკლუზივი მივეცი, ამუღამებთ ხალხო, ეგრე ვიდეოს დასაწყისში, აი, არ ვიცი რა, ძალიან ძლიერი რო იქნები ადამიანი. ეგრე ხდება. აი ამაზე მოვდი და ეს მეგონა რომ იქ იყო და შემეშალა. აქ ყოფილა. კაი, შემდეგი. გაჩედი. აბა რა. $200 პროსტა. ნუ უფრო ძველი მეგონა ეს, მაგრამ არა უშავს. მაგრამ მაინც კაია, Galactic Face-ი ხოძე ვართ დღეს. მინდა გითხრათ, ძალიან ხოძე ვართ. ახაც ექსკლუზივი და GG. რა, კიდე ეტოვა და არტო რაღაც. $51 მაინც არაა ცუდი. კარგი, რაში დავა? მელშტორმი, აბა მოდი. აუ, გაჩერებულიყავი ექსკლუზივზე. იმენა GG იქნებოდა. კაი, მოსერს პარადე. მინიმალური რა ღირს ეს? $115. მშვენიერია, პროფიტია. დავე ოვერტაიმიც. რაღაც ხოძე ვარ და მიუყვეთ ვარემ კაი ქეისებს ცოტა. ეს რა ღირს ე? გეუნებით მე თქვენ ხოძე ვარ. აპგრეიდიც არ დამჭირდება ისეთ ხოძე ვარ, ხვდები? 11,500 მქონდა და უკვე 12,500 მაქვს, ანუ $2100 უკვე პროფიტში ვარ და კიდე $300 მაქვს. კაი, რადგან ესეთ ხოძე ვარ, ჩვენ უნდა გავხსნათ Lady Luck-ი. აი აქ დაგვიგდე ერთი ექსკლუზივი რა, აუ ექსკლუზივი აქ. ხელთათვანი პეტალს ქარედია. მაინც კაია, $200. მაგრამ რა მივეცით ამ кейსში? პროფიტი იყო ყოველ შემთხვევაში. კაია. $156 ეხა მე გავხსნი რომელიმე დანას, იმიტომ რომ ძალიან ხოძე ვარ და მე ვაფშე ეს დანა მინდა ყველაზე მეტად. რადგან ხოძე ვარ, აქაც რამე კაი ის დავგიდებს და არა ნავაჯეს, ან გათნაიფს, ან რაღაცა შადოუ დაგერებს თუ რა ჯანდაბა. მიდი, აი მაგ სამიდან არც ერთი არ დამიგრო, არ დამიგრო შადოუ დაგერი. $60 დაგვჭა. კაი, $60-ად რას ვიზავთ ეხა ჩვენ? მე ისევ დანას გავხსნი, ოღონდ $60-იანს, რომელიც ექვემდებარება. აი მაგალითად სურვაივალი. და რას იზავს სურვაივალი? როელს სურვაივალი არ დაგვიგო არც ერთი. სამწუხაროდ. ჩვენ გამოცე $2400 პროფიტი გვაქვს ხალხო. ეხა რას ვიზავ, იცით? ეხლა მე შევალ აპგრეიდში. ჩავდებ $400 სკინებს, თუ წავაგე, თუ არა და $2000 პროფიტში მაინც, ანუ $1000 პროფიტში ზემოდან კი ვიქნები ამ ვიდეოთი და ნახოთ რას ვიზავთ. მოდი იყოს 2x. 2x იყოს, აი ესეთი Welcome to Jungle Souvenir M4-ია Well-worn-ი. პირველად ხედავ სხვადასხვა მართლა გეუბნებით, ოღონდ ამ M4-ს არ ვიცი საიდან გამოვიდა. პროსტა სადავდო. მე მგონია რომ მარცხენა მხარეს უნდა დაგლოს, ოღონდ აი ესე. და დავაი, მიდი დაგვიგდე რა, აბარემ. ეს ვერ დავაგდეთ. ეს იმენა მარჯვნი დააგდო. მაგრამ მაინც $1000 პროფიტში ვართ. ეს შემელო უბრალოდ რომ გამეკეთებინა და არ იმას მექნა რა სიტყვაზე. არ მაგრამ ეხა მე რო ნერვები მეშლება, იცით, ეს $400 რო წავაგე? ეს ამდენი დოლარი, $1000. 2x. იმენა აქ დააგდო. მიდი მაგის დედაცხვატილა. ნახე, ისევ იქ დააგდო, ამის დედა ვატირე. $1000 წავაგეთ უკვე ხალხო. რაც მოვიგე წავაგე. კაი, მეღადავები, კიდე მან და სამჯერ ზედიზედ აქ რანაირად აგდებ. რაც მოვიგე ყველაფერი წავაგე ხალხო. არ და რა მაგარად ვიყავი. აი, რა მინდოდა, აღარ გამეკეთებინა არაფერი. წავაგე. არა, ნუ, კარგად დავიწყეთ. არა უშავს. დაალაიქეთ ეს ვიდეო. არხიც გამოიწერეთ. რას კინები დაგვრჩა? აპგრეიდ ხო ჩანს. აი ესენი დაგვრჩა. ეს ახლა მოვიგე რა უნდა. აი არა უშავს. არხიც გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო კოდი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 12% ზემოდან. მე ამით დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, პაკა.